საკანონმშვიდობო ბიზნესთანაც მოსალმები ტელეკომპანია მეგატურის მაყურებლებს მეკითხავენ ამინდის პროგნოზს გაგაცნობთ. ქუთაისში მზიანი ამინდია, მოსალოდნელი ტემპერატურა დღისით პლუს 26 გრადუსს მიაღწევს, ხოლო ღამით პლუს 12 გრადუსია მოსალოდნელი. დედაქალაქში ტემპერატურა დღისით პლუს 24 გრადუსს მიაღწევს, ხოლო ღამით პლუს 12 გრადუსია ნავარაუდები. გორში დღისით პლუს 24 გრადუსამდე დაძაბება ჰაერი, ხოლო სამტრედიაში დღისით პლუს 26 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ზესტაფონში მზიანი ამინდია, ასევე დღისით პლუს 24 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ხოლო ბათუმში პლუს 21 გრადუსია მოსალოდნელი. ბაკურიანში დღისით პლუს 12 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ხოლო ღამით პლუს 3 გრადუსამდე დაიცემა. მესტიაში მზიანი ამინდია, მოსალოდნელი, დღისით პლუს 13 გრადუსამდე დათბება ჰაერი, ხოლო ღამით პლუს 2 გრადუსამდე დაიცემა. ზუგდიდში პლუს 24 გრადუსამდე დათბება ჰაერი, ხოლო თელავში წვიმიანი ამინდია, მოსალოდნელი, ხოლო ტემპერატურა პლუს 24 გრადუსს მიაღწევს. ქუთაისში უახლოესი 5 დღის პროგნოზი კი ასეთია. ამინდის პროგნოზის ნახვას ჩვენს ვებგვერდზე მეგატივი ჯიზე შეძლებთ. მე კი ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.